ქართული ოცნების მიერ დაინიცირებულ უცხო გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონს ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის პრესპიკერი ეხმაურება განცხადებაში აღნიშნულია, რომ კანონპროექტის ხელახლა პარლამენტში შეტანა სერიოზულ შეშფოთებას იწვევს. Როგორც განცხადებაში აღნიშნული სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისთვის ხელსაყრელი გარემოს შექმნა და შენარჩუნება მედიის თავისუფლების უზრუნველყოფა დემოკრატიის საფუძველია. Გამჭვირვალობა არ უნდა იქნას გამოყენებული, როგორც სამოქალაქო საზოგადოების თავისუფალი მოქმედების შესაძლებლობების შეზღუდვის ინსტრუმენტი. საქართველოს პოლიტიკურ ლიდერებს მოუწოდებთ მიიღონ და განახორციელონ რეფორმები, რომლებიც შეესაბამება ევროკავშირში გაწევრიანების გამოცხადებულ მიზანს, რასაც მხარს უჭერს საქართველოს მოქალაქეების დიდი უმრავლესობა, წერია განცხადებაში. Თბილისის განვითარების ფონდი დარეჯანის სასახლის რეაბილიტაციის მეორე ეტაპით გათვალისწინებულ სამუშაოებს ახორციელებს. Სამუშაოები დღეს თბილისის მერმა კახაკალაძემ მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანთან ერთად დაათვალიერა. Პროექტის ფარგლებში დაგეგმილია დარეჯანის სასახლის აივნების რეაბილიტაცია, სახურავის შეცვლა და დიდი ოთახის სარემონტო სამუშაოები. Რეაბილიტაცია დაიწყეთ თვითონ სასახლის, თბილისის განვითარების ფონდი მუშაობს აღნიშნულ პროექტზე. Სამუშაოების პირველ ეტაპი ჩვენ გასულ წელს დავამთავრეთ. ეს იყო მთლიანი კედლის რეაბილიტაცია, რომელიც იყო ავარიულ და მძიმე მდგომარეობაში. ასევე ჰქონდა სადრენაჟო წყლის პრობლემა, რომელიც გალავანს აზიანებდა. ეს ყველაფერი მთლიანად მოწესრიგებული იქნა, განახლებული იქნა და მიმდინარეობს პროექტის შემდგომი ეტაპი, უშუალოდ სასახლის რეაბილიტაცია. Მთლიანად იცვლება აივნის საყრდენები, კოჭები, აივანი, რომელიც ძალიან ღირებულია აღნიშნული შენობისთვის და აგვისტოში მთლიანად ყველა სამუშაო იქნება დასრულებული. Პარალელურად მიმდინარეობს ეზოს მოპირკეთება და პროექტის მიხედვით აგვისტოში ყველაფერი უნდა იყოს დამთავრებული. საქართველოს გენერალური პროკურატურის თანამშრომლებმა პროკურორის სახელით გამოყენებით დიდი ოდენობით თანხის მოტყუებით დაუფლების მცდელობის ფაქტზე ერთი პირი დააკავეს დანაშაული სასჯელის სახით და ზომათ 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა დანაშაულებრივი ქმედების განხორციელების გაადვილების მიზნით მეტი დამაჯერებლობისათვის საქართველოს გენერალური პროკურატურის ერთ-ერთი პროკურორის სახელის გამოყენებით დაზარალებულს ყალბი ინფორმაცია მიაწოდა, თითქოს და შეეძლო მის მიმართ მიმდინარე სისხლის სამართლის საქმის დროულად მისთვის მისაღები პირობებით გადაწყვეტა. საკითხის მოგვარების სანაცვლოდ კი 4000 ამერიკული დოლარი მოსთხოვა. Თანხის ნაწილი ბრალდებულმა დაზარალებულს პირადად გამოართვა, რა დროსაც გენერალური ინსპექციის თანამშრომლებმა იგი ბრალდებულის სახით დააკავეს. დაკავებულს ბრალდება მართლმსაჯულო მისაკუთრების მიზნით სხვისი კუთვნილი დიდი ოდენობით თანხის მოტყუებით დაუფლების მცდელობის ფაქტზე წარედგინა, რაც სასჯელის სახით და ზომად 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურა ბრალდებულისათვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების შუამდგომლობით სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება გრძელდება. Იმ შემთხვევაში, თუ პროკურატურის სახელით მსგავსი ან სხვა სახის უკანონო შეთავაზებას თქვენს მიმართაც ჰქონდა ადგილი, მიმართეთ საქართველოს გენერალურ პროკურატურის გენერალურ ინსპექციას, რასაც მოყვება მყისიერი სამართლებრივი რეაგირება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თბილისის, ქვემო ქართლის, აჭარის, იმერეთის და გურიის პოლიციის დეპარტამენტების თანამშრომლებმა ნარკოდანაშაულის ბრალდებით 14 პირი დააკავეს, მათ შორის 7 ნარკორეალიზატორია. სამართალდამცველების მიერ ნიუტმტკიცება დამოღებულია სხვადასხვა სახის დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები, ნარკოტიკების გასაღების ბრალდებით დაკავებული პირებისგან კი ნარკოტიკების საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვების ფარული ჩაწერა რამდენჯერმე განხორციელდა. სამინისტროს ინფორმაციით, დანაშაულები 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ნატომ მიიღო გადაწყვეტილება უკრაინაში მისიის შექმნის შესახებ, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ალიანსი ომში შედის. განცხადება ამის შესახებ პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ბრიუსელში ჩრდილოატლანტიკური ალიანსის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ნატოს მისიის შექმნის შესახებ, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ შევდივართ ომში, თუმცა ჩვენ ახლა შევძლებთ უკეთესად გამოვიყენოთ ნატოს კოორდინაციის წვრთნისა და დაგეგმვის შესაძლებლობები უკრაინის მხარდაჭერისთვის, განაცხადა რადოსლავ სიკორსკიმ. საგარეო უწყების ხელმძღვანელი ასევე აცხადებს, რომ ეს მისია მონაწილეობას არ მიიღებს უკრაინაში საბრძოლო მოქმედებებში.
შეერთებული შტატების პრეზიდენტს ჯო ბაიდენსა და ისრაელის პრემიერს ბენიამინ ნეთანიაჰუს შორის სატელეფონო საუბარი შედგა ამის შესახებ. ინფორმაციას თეთრი სახლი ავრცელებს. გამოქვეყნებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ ლიდერებმა ღაზაში არსებული სიტუაცია განიხილეს. როგორც თეთრი სახლი წერს, ამერიკის პრეზიდენტმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ შეტევები, ჰუმანიტარული მუშაკების მიმართულებით და ზოგადად არსებული ჰუმანიტარული სიტუაცია მიუღებელია. შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებით ცეცხლის დაუყოვნებლივი შეწყვეტა მნიშვნელოვანია ჰუმანიტარული სიტუაციის სტაბილიზაციისთვის და მის გასაუმჯობესებლად ასევე უდანაშაულო მშვიდობიანი მოსახლეობის დასაცავად. მხარეებმა ასევე განიხილეს ირანის საჯარო მუქარები ისრაელის მიმართ და ბაიდენმა აღნიშნა, რომ ამერიკა ისრაელს ამსაფრთხეების წინაშე მტკიცედ უჭერს მხარს. რუმინეთის პრემიერი მარჩელ ჩოლაკუ აცხადებს, რომ ხარს უჭერს თავისი ქვეყნისა და მოლდოვის გაერთიანების იდეას. ის მიიჩნევს, რომ ეს გაერთიანება შეიძლება მოხდეს ევროკავშირის შიგნით ან რაიმე სხვა გზით, მაგრამ ამისთვის საჭიროა მოლდოვის მოქალაქეთა სურვილი. მხარს უჭერ მოლდოვის რესპუბლიკის გაერთიანებას რუმინეთთან, ამას ვერავინ ამიკრძალავს, ეს ჩემი უფლება. ამჯერა ეს გაერთიანება მოხდება ევროკავშირის ჩარჩოში ან ჩვენ ვიპოვით სხვა გზას, განაცხადა რუმინეთის პრემიერმა. მარჩელ ჩოლაკუს განცხადებით ორი ქვეყნის პოტენციური გაერთიანების საკითხზე ინიციატივა მოლდოვამ უნდა გამოიჩინოს. შარშან ჩატარებული სოციოლოგიური გამოკითხვის მიხედვით რუმინეთის მოქალაქეთა 54% მოლდოვასთან გაერთიანებას მხარს უჭერს.